დღეს გვაქვს განსაკუთრებული სხვა შუადღე. Რა თქმა უნდა, ტრადიციულად ვართ პირდაპირ ეთერში და სწორედ პირდაპირ ეთერში დღეს ჩვენთან შედგება ფინალი და დაჯილდოვება პროფესიული სამოდელო კონკურსის ელიტ მოდელუქ ჯორჯია 2018-ის ჩვენ გამოვავლენთ გამარჯვებულს და რაელის ამ გამარჯვებულს ამასაც ჩვენი გადაცემიდან გაიგეთ. რა თქმა უნდა და ყველას გვაინტერესებს როგორ ემზადებიან კონკურსანტები სანამ ეთერში შემოვლენ და მოდი ართო გვასალიანზე გავიგოთ ეს ყველა. მოგესალმებით ელიტ მოდელ ლუკის კონკურსანტები ახლა ამ წუთას ნაწილი მათი რუსტავიერის ეზოში იმყოფებიან ისინი ემზადებიან იმისათვის რომ სულ რამდენიმე წუთში შევიდნენ სხვა შუადღის სტუდიაში და წარსდნენ ჟიურის წინაშე მე შეგახსენებთ რომ დღეს გამოვლინდება გამარჯვებული ორი გამარჯვებული ერთი ვაჟი და ერთი გოგონა ახლა მე მათთან გადავალ და გავიგებ მერილებენ თუ არა ისინი ეთერის წინ მოგესალმებით რამდენიმე წუთში უკვე ფაქტობრივად მოხდება ის ისთვისაც ემზადებოდით მთელი ერთი თვე, ხომ მოვიულებთ თუ არა? ცოტა არ იყოს კი მოვიულებთ კიდევაც, თუმცა ყველაფერს პოზიტიურად ვუყურებთ, კონკურენციაც მაღალი არის და რავი, ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად ჩავილის, წარმატებას ვუსურვებ ჩემ მეგობრებს და რავი, იმედია ყველაფერი კარგად დამთავრდება. როგორ ემზადებოდით საერთოდ აი ამ ერთი თვის განმავლობაში ამის შესახებ რომ იგივე? დიახ, ჩვენ ყოველდღე დავიდოდით იოგაზე, საცურაო აუზზე და ტრენაჟერებზე. სააგენტო ძალიან გვეხმარებოდა რომ სულ ტონუსში ყოფილიყავით და გოგონებიც და ბიჭებიც ერთმანეთთან ძალიან დავახლოვდით, არც თუ ისე დიდ მანძილში დროში და ყველაფერი იყო, ყოველი დღე იყო დავიწყარი სამახსოვრო. აი, კარგი მოგეთ, თქვენს კითხავთ ნერვიულებთ თუ არა, აბა მითხარით? კი, ნუ ნერვიულებენ, კარგი, მე შემიძლია რომ ახლა გადავიდე სხვა მონაწილეებთან, რომლებიც იმყოფებიან რუსტავიერის შენობაში, ისინი სხვადასხვა ლოკაციაზე არიან განაწილებული, ნაწილი საგრიმიუროშია, ნაწილი გასახდელშია, ნუ შეიძლება ვერ შევიდეთ იქ, მაგრამ ცადოთ ყოველ შემთხვევაში ნახოთ, გავიგოთ მათი ემოციების შესახებ, ნერვიულებენ თუ არა და ასე შემდეგ, ასე რომ მოვყევით და ნახოთ თუ როგორ ემზადებიან ელიტ მოდელ ლუკის კონკურსანტები დღევანდელი ფინალისთვის. აი შემოვედით რუსტავიერის შენობაში. ჩვენ ხედავთ რომ კონკურსანტების ნაწილი აქაც იმყოფება და ისინი ახლა რეპეტიციას გადიან. არ შეუშლი ხელს და გადავინაცვლო პირდაპირ ჩვენი სტუდიის მხარეს და ნახოთ რა ხდება იქით. აი მოკლედ როგორც ხედავთ კონკურსანტები აქ ემზადებიან ეს არის ის სამოსი რომლითაც უნდა წარსდგნენ კონკურსანტები ჟიურის წინაშე მოდი გავისაუბრები მე მათ მოგესალმები 2 წუთს მოგასცენ ზუსტად ვიცი რომ ემზადებით ეთერისთვის ნერვიულებთ თუ არა კი ცოტა ნერვიულობ მაინც ნერვიულობ და ყოველს წარმატებას ვუსურვებ როგორ ემზადებოდით საერთოდ დღევანდელი დღისთვის იმიტომ რომ ერთი თვის განმავლობაში მუდმივად გიწევდათ მუშაობა ხო გადატვირთული დღეები იყო ძალიან მაგრამ ღირსამაც და ყოველს წარმატებას ვუსურვებ ძალიან მინერვიულეთ მაგრამ არა უშავს ყველაფერი კარგად იქნება თავარი წინ არის წარმატებებს გისურვებთ ყველას მოდი ახლა გადავინაცვლოთ საგრიმიეროში და ვნახოთ თუ რა ხდება იქ და როგორ ემზადებიან კონკურსანტები საგრიმიეროში
გამარჯობა. მოკლედ მე მგონი ყველაზე მეტმა კონკურსანტმა აქ მოიყარა თავი, ეს არის საგრიმიო, რომ ნაწილი მაკიაჟს იკეთებს, ნაწილი ვარცხილობებს, მაინტერესებს ნერვიულობ თუ არა. რა თქმა უნდა, ნერვიულობ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის პირველი კონკურსი, თან ასეთი პრესტიჟული და რა ვიცი, ყველანაირად ვემზადებოდით, ვცდილობდით, რომ ფორმაში ყოფილიყავით, იმედია გამოგვივიდა. შეგვაფასოთ თქვენ. შეაფასებს ამას ჟიური და მაყურებელი. გამარჯობა. და ძალიან გავხარ ევა გრინს ხათაშორის მინდა გითხრა. გეუბნებიან ხოლმე ამას ხშირად? კი, კარგი, ახლა მითხარით დღევანდელ ეთერთან დაკავშირებით, ფინალთან დაკავშირებით, რა განწყობა გაქვს და ხوار ნერვიულობ? რა თქმა უნდა, ნერვიულობ, მაგრამ არ გეტყობა მინდა გითხრა. კი, ემოციებიც დამოვა შემიძლია, მაგრამ ვცდილობ რომ თავი დავამშვიდო და კარგზე ვიფიქრო, რადგან ანუ შანსი ერთხელ გვეძლება და უნდა გამოვიყენოთ ყველანაირად და მშვიდად გამოვიდეთ. წარმატებებს გისურვებ შენ და ყველა კონკურსანტს. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ სულ რამდენიმე წუთში ეს კონკურსანტები უკვე წარსდგებიან ჟიურის და მაყურებლის წინაშე და ყველას წარმატებებს უსურვებთ. დასაყვარლებია. ძალიან და რა თქმა უნდა ჩვენც ვუსურვებთ ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს წარმატებას. მანამდე გეტყვით რომ ელიტ მოდელი ლუკი არის საერთაშორისო პროექტი, რომელიც 5-ვე კონტინენტის 60-ზე მეტ ქვეყანაში ყოველწლიურად ტარდება. ამ კონკურსის მიზანია ახალი სახეების აღმოჩენა, მათი განვითარება და საერთაშორისო ასპარეზზე გაყვანა. სხვათა შორის რატომ არის იცი ეს კონკურსი უნიკალური? იმიტომ რომ სამოდელო სფეროში ცნობილია რომ ყველაზე მოკლე გზა არის დამწყები მოდელებისთვის წარმატებისთვის იმისათვის რომ წარმატებული კარიერა აიწყონ და მოხვდნენ იმ დიდ სამყაროში, რასაც ქვია მსოფლიო სამოდელო ბიზნესი. ძალიან ბევრი ცნობილი და დღეს ტოპ მოდელად აღიარებული სახე არის სწორედ ამ კონკურსის აღმოჩენილი. მაგალითისთვის შეგვიძლია დავასახელოთ ლინდა ევანგელისტა, ვერაფერს ვიტყვი რა. რა სიტყვი? სინდი კროუფორდი, სტეფანი სეიმური, კლაუდია შიფერიც სხვათა შორის ელიტის აღმოჩენა, ჟიზელიც, ადრიანა ლიმაც და კიდევ მსოფლიო მასშტაბის ძალიან ბევრი მოდელი. მან ჩემი სახელი და გვარიც ეწერა და რატო არ წაიკითხა? მაგას ბოლოს ვიტყვი, აჩიკო და დასკვნით ნაწილში ასე. გაველოდები. ნახე რა გოგო იყო და რა გოგოა დღემდე, ხედა? ნეწყვი გადავყლაპე და მოდი გავაგრძელებ. კარგი, საქართველოში კი ეს კონკურსი 2007 წლიდან ტარდება და წინა წლებში მისი გამარჯვებულები გახდნენ. თამარ შედანია, ანა კოვაჩი, მარიტა ჯანაშია, სოფო შერგელაშვილი, ნონიკო კახაძე, ლიკა მეტრეველი, ანასტასია იგონინა, მიშა ტკაჩენკო, ქეთა ლომაძე, გაბრიელ გუგულაშვილი, თათია ახალაია, ლუკა ჯაჯვანი, ბეატრის კლიმენკო, დანიელ ზოლოტარიოვი, ანა ფურცხვანიძე და საბა ჭანუყვაძე, რომლებიც წარმატებით მოღვაწეობენ როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. 18 გოგონა და 12 ბიჭი ემზადება იმისთვის, რომ პირველად გამოვიდნენ პირდაპირ ეთერში და შეაფასოს ისინი ჩვენმა მაყურებელმა. რა თქმა უნდა, ძალიან ღელავენ, დიდი პერიოდი გაიარეს მოსამზადებელი, ასე ვთქვათ, როგორც ვთქვათ, სიარულის მანერის დახვეწისთვის, როგორც ფოტოპოზირების შესწავლისთვის და ერთმანეთის გასაცნობა და ალბათ ბევრი დრო ქონდათ და დარწმუნებული ვარ დამეკოპდებოდნენ, იმიტომ რომ ჩვენც დავმეკოპდით უკვე ერთმანეთთან და ბიჭებიც ძალიან ბევრი მოვიდნენ კასტინგზეო, ასე ვიცი და საკმაოდ მე მგონი რომ ბიჭებს შორის არჩევანი გაუჭირდება ჟიურის, იმიტომ რომ ბიჭებშიც ბევრი ძალიან საინტერესო და კარგი სახეა. მათი ყველას მიზანი არის რომ გაიმარჯვონ. ნოემბერში არის ფინალი საერთაშორისო, სადაც საქართველოდან ერთი გოგონა და ერთი ვაჟი გაემგზავრება. თუმცა სანამ შევაფასებთ მათ და სანამ ნახავთ მათ პირველ გამოსვლას ჩვენს პირდაპირ ეთერში, ჩვენ სტუდიაში აი ამ პოდიუმზე, მანამდე რა თქმა უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ჟიური, რომლის საპატიო წევრიც ჩვენი ერთ-ერთი წამყვანიც გახლავთ. ჟიურის თავმჯდომარე გახლავთ მსოფლიოში ყველაზე ცნობილი საერთაშორისო სამოდელო სააგენტო ელიტის წარმომადგენელი პარიზიდან ქალბატონი ჯენიფერ კოუპი, რომელიც ფინალში თავად დაასახელებს გამარჯვებულს, ის თავად ირჩევს ამ გამარჯვებულს. სამოდელო სააგენტო IC Model Management-ის ხელმძღვანელი და სააგენტო ელიტის წარმომადგენელი საქართველოში ქალბატონი იაკი წმარიშვილი და სხვა შუადღის მხრიდან საპატიო წევრი ჟიურის თინა
ზოგიერთი ინფორმაცია. თავისი დიდი გამოჩნილებით და არაჩვეულებრივი ხედვით სილამაზისადმი. სილამაზი. საკმაოდ თუ სამუშაო პროცესში ჩავერთვე მაშინვე. მართლა მოხერე, აბა მან რა ხდება მაგ-მაგიტაზე? აქ ხდება ის, რომ გამფენილი გვაქვს ესეთი პატარა ფოტოები, რომელზეც აწერია სახელის და გვარის გარდა მათი სიმაღლე, გარშემოწერილობები, ფეხის ზომა, თმის და თვალის ფერი და უკან კიდე ერთი საერთო ზოგადი ფოტოა, სადაც მათ ხელსაც ვეცნობით. ასევე არის ბიჭების მხარეც და მოკლედ ვიკა, რთულია ამ ამპულაში ყოფნა? პირველად ხათაშორის მინდა გითხრა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მომენიჭა ამ ეტაპზე, თუმცა ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ მეც გამოვცდი დაემთხვა თუ არა ჩემი გემოვნება მსოფლიო გემოვნებას და იმ ტენდენციებს, რომელსაც ეძებს მსოფლიო და რომელსაც მე ვაჩვენებ ჩვენ აქ ერთ-ერთი ჩვენ რამდენიმე ჩვენი გამარჯვებულისგან გოგოსგან. პირველად ხარ, იმედია უკანასკნელად არა, მაგრამ აი პირველად არ არის ჩვენთან ამ კონკურსის ჟურიში უკვე ხავდნენ ჯენიფერი და მე მინდა ვკითხო, რომ შეიცვალა ტენდენციები სილამაზის ინდუსტრიაში, როგორ მოდელებზე უფრო არის მოთხოვნა და ჯერ ეს იყოს ნახოთ რა კრიტერიუმებია. What kind of models are requested? What we are seeing around the world on different catwalks is more diversity, which is great. But as far as trends, no. And as far as what we are looking for elite, what we're here to look for today is a young girl and a guy with the potential to be a supermodel, to have an international career. We don't have what does it take? I mean, what does it take to make an international career? What kind of looks? ანუ გოგონა და ბიჭი, რომელიც საერთაშორისო კარიერის გაკეთებას შეძლებს, ახალგაზრდა გოგონა და ბიჭი, თუმცა საინტერესო რა არის მაინც ის თავარი? What is most important? Well, there are many factors that we look for. The first criteria that are very important to us when we're looking for criteria ძალიან მნიშვნელოვანი. I'm going to translate. In this at this stage of the contest is age, height, სიმაღლე, photogenic, არის თუ არა photogenic, natural beauty, something that is unique. რაღაცა განსაკუთრებულობა, უნიკალურობა, personality, determination, and maybe something that you can't describe, a feeling that you have when you see somebody that walks in front of the you. Charms, like, right? That's what makes a supermodel. ანუ როდესაც ოთახში შემოდის და რაღაცა ხდება მის გარშემო, ეს არის ის, რა თქმის, მე სუპერმოდელს. ასე რომ ასეთი რამდენიმეა აქ. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ეს გასათვალისწინებელია ნამდვილად. რა ვიცი, კითხვებს მე კიდევ დავაწევთ. ია, რა პროცესი გაიარა აქ, აი ამ დღემდე, აი ამ წუთამდე კონკურსმა, ვიცი რომ მე 12 წელია, ასე ვთქვათ, საქართველოში ვეძებთ მოდელებს, რომლებსაც შემდეგ უწყობთ ხელს, რომ სოფლიომ გაიცნოს, რა ეტაპამდე, უბრალოდ რა გზა გაიარა დღემდე ამ კონკურსმა და მათ შორის წლევანდელი წლის მიმოხილვაც გავაკეთე. დიახ, მე 12 კონკურს ვატარებთ უკვე საქართველოში. მე ძალიან მიამაყება, რომ გვაქვს შესაძლებლობა ჩამოვიყვანოთ ისეთი ცნობილი ბრენდის, როგორიც არის ელიტი, წარმომადგენელი საქართველოში და ყველა დამწყებ მოდელს მივცეთ შესაძლებლობა, რომ წარმომადგენელმა თავად აარჩიოს ობიექტურად, მიუკერძოებლად და სწორედ ის ახალგაზრდები, ვისაც ყველაზე მეტი პოტენციალი აქვს და დღეისათვის მათი აზრით, ვინც ყველაზე მეტად არის მზად ამ კონკურსისთვის. რადგან ეს არ არის მარტივი პროფესია, ზოგადად სამოდელო სფერო ძალიან დიდი კონკურენციით გამოირჩევა, საკმაოდ ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში უწევთ ახალგაზრდებს საკუთარი თავის წარმოჩენა და საკუთარი ადგილის დამკვიდრება, როგორც ლოკალურ, აგრეთვე საერთაშორისო ბაზარზე. ამიტომ თვითონ კონკურსის პრინციპი უცვლელია, 12 წელია ჩვენ გვაქვს ერთი და იგივე ასაკობრივი ზღვარი, ეს არის 14-დან 22 წლამდე ასაკის გოგონები და ვაჟები. სიახლე ბოლო 6 წლის განმავლობაში არის სწორედ ვაჟების მონაწილეობა ამ კონკურსში. თითქოს უთანარდება ქალთა რაოდენობა, გოგოთა რაოდენობა. მე ყოველთვის ვამბობ და მithქვამს, ჩემი პირველი კასტინგი, როდესაც ჩავატარე საერთოდ ჯერ მაშინ არც კონკურსები არ იყო არაფერი, ეს იყო 2000 წელი და ჩვენ მაშინვე გამოვაცხადეთ შერეული კასტინგი
კასტინგი და ჩემდა გასაკვირად უფრო მეტი ვაჟი მოვიდა ვიდრე გოგონა და სხვათა შორის ძალიან დიდი ნდობით და პოზიტივით გამოირჩევიან. ალბათ მაინც მამაკაცებს უფრო პასუხისმგებლობის გრძნობა მეტი აქვთ ხოლმე, როდესაც რამეს აკეთებენ, უფრო პასუხისმგებლობით ეკიდებიან. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წელს ავარჩევთ ისეთ მამაკაც მოდელს, რომლის საერთაშორისო კარიერას შედგება. გოგონებში ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება, ბევრი წარმატებული, გამარჯვებული ყავს, მათ შორის ყველაზე ცნობილი სახე დღეისათვის ეს გახლავთ თათია ახალაია და მამაკაცებში მე ვისურვებდი, რომ მსგავსი წარმატების მქონე მოდელი წელს შევარჩიოთ. თვითონ კონკურსანტებს რაც შეეხება ძალიან საინტერესო ნაკადია ქალბატონმა ჯენიფერმაც აღნიშნა, ჩვენ გუშინ წინაშე სარჩევი ღონისძიება ჩავატარეთ და აღნიშნა, რომ წლევანდელი ნაკადი საკმაოდ გამოირჩევა, ბევრი საინტერესო გარეგნობის მქონე მოდელია და სწორედ ამ კრიტერიუმს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ეს არ არის სილამაზის კონკურსი, ჩვენ არ ვსაუბრობთ სილამაზის კლასიკურ აღქმაზე. დიახ, ჩვენი ამოცანა იყო შეგვერჩია განსხვავებული ტიპაჟები და უკვე პროფესიონალისთვის მიგვენდო სწორი არჩევანის გაკეთება, რაც ჩვენ გავაკეთეთ და იმედია მაყურებელიც ასე აღიქვავს. ჩვენმა მაყურებელმაც ნახოს. რა თქმა უნდა, თუმცა მოდი მანამდე არ შეიძლება არ აღნიშნოთ, წელს ის მოდელ მენეჯმენტი უკვე მე-12 ატარებს მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟულ და პოპულარულ საერთაშორისო სამოდელო კონკურს ელიტ მოდელუკის შესარჩევ ტურს საქართველოში და დღევანდელ ღონისძიებაზე 18 გოგონა და 12 ვაჟი მონაწილეობს. შეგახსენებთ, რომ დღეს ჟიური გამოვლენს და დაასახელებს გოგონების და ვაჟების ტოპ 3-ს და ელიტის წარმომადგენელი კი თავად დაასახელებს თითო გამარჯვებულს, რომელიც გაემგზავრებიან, რა თქმა უნდა, ელიტ მოდელუკის მსოფლიო ფინალს. მსოფლიო ფინალზე კი მათ ელიტ საკმაოდ გრანდიოზული საპრიზო ფონდი და რაც თავარია კონტრაქტი ძალიან ცნობილ სამოდელო სააგენტოსთან. სანამ გავიგებთ ვინ გახდება გამარჯვებული საქართველოს მასშტაბით გოგონებსა და ვაჟებს შორის, მე მგონი ჩვენს მაყურებელსაც მივცეთ საშუალება, რომ გაიცნოს ისინი, ჯერჯი დაინახოს როგორები არიან და ვინ არიან, რას საქმიანობენ და რა არის მათი მიზანი ცხოვრებაში. დავიწყოთ? დავიწყოთ, მაშინ დავიწყებთ გოგონებით და გოგონებს მოყვებიან შემდეგ ვაჟები. ნინის ხირტლაძე 13 წლის ბოლო მერსედეს-ბენცის მოდის კვირეულზე მონაწილეობა მიიღო ალექსანდრე არუთინოვის ჩვენებაში, მომავალში გეგმავს ჟურნალისტობას. მეორე მონაწილე თამთარიკაძე გახლავთ, ის 14 წლისაა, ხატავს და ცეკვავს. ამ კონკურსისგან ელოდება წარმატებას და სურს რომ გახდეს იურისტი. კი ბატონო, შემდეგ გახლავთ მესამე მეგი ფაცია, 19 წლის, ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტი, ჰობი აქვს ცეკვა და სურს მონაწილეობა მიიღოს მილანის მაღალი მოდის კვირეულში. რიკა ბექაძე 16 წლის, ცეკვავს გორის სახელმწიფო ანსამბლში და მომავალში გეგმავს რომ გახდეს ქორეოგრაფი. შემდეგი გახლავთ მარია მოსიძე, 20 წლის, ჰესეუს იურიდიული ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტი, უკრავს ფორტეპიანოზე და ხატავს და თამაშობს ჩოგბურთს. თურმანიძე 17 წლის, მოსწონს ფოტოგადაღება და ყველაფერი რაც უკავშირდება სამოდელო საქმიანობას. უკვე მიიღო მოწვევა მილანის სააგენტოდან და სექტემბერში ემზადება გასამგზავრებლად. ძალიან კარგი. შემდეგ გახლავთ არიანა ამიხანიანი, 19 წლის, თესევში სწავლობს ჰუმანიტარულზე, აგროვებს სტეპლებს, ცეკვავს, ოცნებობს შექმნას ტანსაცმლის საკუთარი ხაზი და აინტერესებს ფსიქოლოგია. მარიკო კორკოტაძე 14 წლის, არის ანსამბლ მამულის მოცეკვავე, უყვარს ცხოველები და ხშირად ზრუნავს უპატრონო ძაღლებზე. შემდეგ გახლავთ ნათია ბალახაძე 18 წლის, არის ბიოლოგიის ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტი და აინტერესებს ბიოგენეტიკა. ნანუკა გიორგაძე 15 წლის, უყვარს კითხვა და ხატვა, სურს დაეუფლოს კომპიუტერულ ტექნოლოგიებს. ანანო ჯაბანაშვილი 16 წლის, იყო ტანმოვარჯიშე, თამაშობს ფრენბურთს და გატაცებულია ნუმიზმატიკით. მაშა თვალაძე 14 წლის, უყვარს მოგზაურობა, წიგნების კითხვა და მათი გააზრება. სამომავლოდ სურს გააგრძელოს ოჯახური ტრადიცია და გახდეს ექიმი. ეკა გერზმავა 18 წლის, სწავლობს სამედიცინო სასწავლებელში, მისი ჰობია ცეკვა, ოცნებობს აფხაზეთში დაბრუნებას.
კინოროცნებობს მაგაზე. რა თქმა უნდა. მარიკუნა ბუთურიშვილი 15 წლის. მისი მიზანია კარგად სწავლა, სურს სწავლა შეათავსოს მოდელობასთან და მიაღწიოს წარმატებას სამოდელო სფეროში. სოფიო ფილიშვილი 17 წლის, გაიარა სტილისტის კურსები და გატაცებულია ხატვით, ასევე ძერწითაც. ნინუკა ქაშიბაძე 16 წლის. ჩართულია ქუთაისის არასამთავრობო ორგანიზაცია აკნეს მუშაობაში და მონაწილეობდა ბულინგის წინააღმდეგ კამპანიაში. ყოჩახ ნინუკა. შემდეგი გახლავთ ეთო ლაფაჩი 15 წლის, უყვარს კითხვა და ჩანახატების გაკეთება. მისი ჰობია ყვავილების მოვლა. ეს ჩემი ჰობიც არის. გოგონებში ბოლო მონაწილე გახლავთ მარი გეჩუაშვილი 15 წლის. მონაწილეობა აქვს მიღებული Mercedes-Benz-ის მოდის კვირაულში. მოსწონს კალათბურთი და აპირებს შეათავსოს სწავლა და სამოდელო კარიერა. გადავიდეთ ბიჭებზე და პირველი მონაწილე გახლავთ თაზო ბოჭორიშვილი 20 წლის, სწავლობს სამხატვრო აკადემიაში მოდის დიზაინის ფაკულტეტზე, სურს გახდეს წარმატებული დიზაინერი. შემდეგი კონკურსანტი არის გიორგი ლაბაძე 20 წლის. საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი მძლეოსნობაში, კერძოდ კი სიმაღლეზე ხტომაში. შემდეგ გახლავთ ალექს ვასილევი 18 წლის, გატაცებულია საკოლექციო მანქანების შეგროვებით, სამომავლოდ გეგმაში აქვს მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო. გვანც ახლა შეუვარდეთ. დავით სეფიაშვილი 16 წლის. თამაშობს თბილისის რაგბის კლუბში ხვამლი. არის საქართველოს ორგზის ჩემპიონი. უყვარს სათავგადასავლო ლიტერატურა. მისი მიზანია გახდეს ცნობილი მორაგბე. შემდეგ გახლავთ გიო ბუავა 21 წლის, აგრარული უნივერსიტეტის აგრონომის ფაკულტეტის სტუდენტი, გეგმავს გახდეს წარმატებული ბიზნესის მფლობელი. შვენიერი მიზანია. გიგა კაკაურიძე 19 წლის არის, სწავლობს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ბიზნეს ადმინისტრირების ფაკულტეტზე. უკრავს ფორტეპიანოზე და გიტარაზე, ესეთი მუსიკალური. კი ბატონო, გიორგი ხაჭაპურიძე 21 წლის, სეუს ბიზნეს ადმინისტრირების და მენეჯმენტის ფაკულტეტის სტუდენტი, მოყვარული მსახიობი, დიდი მადლობა. მისი მიზანია იყოს წარმატებული ბიზნესმენი. ეგრევე შეცვალა პროფესია. და გაბრიელ წაწელია 18 წლის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტის სტუდენტი. გატაცება ორიგამი, ფოტოგრაფია და თავსატეხების ამოხსნა. კი ბატონო, რეზი კალანდარიშვილია შემდეგი 17 წლის სკოლის მოსწავლე, მისი მიზანია გახდეს ცნობილი სახე სამოდელო სფეროში და უყვარს მოგზაურობა. ვის არ უყვარს მოგზაურობა? მე. დათა გოგინავა 18 წლის. პიარის ფაკულტეტის სტუდენტი. სურს საკუთარი წვლილის შეტანა მოდის სფეროში. შემდეგ გახლავთ ნური მამედოვი 16 წლის, გეგმავს მომავალი სამედიცინო სფეროს დაუკავშიროს და სურს გახდეს ცნობადი სახე. ბოლოს გიორგი მაღლაკელიძე, ის 21 წლისაა, სწავლობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე. კოლეგა თავისუფალ დროს თამაშობს ჩოგბურთს და უკრავს ფორტეპიანოზე. ასეთი არაჩვეულებრივი ბავშვები. რა სიტყვით? ამყანებო პატენცემულო ჟიური რა სიტყვით? დიდი აჟიოტაჟი. დიდი განხილვა მიმდინარეობს. ხო, მოკლე კომენტარი უნდა გთხოვოთ. მაინც იმიტომ რომ მეორე გამოსვლამდე, ასე ვთქვათ, მათაც რაღაც რჩევები ალბათ გამოადგებოდათ. თიკა რა სიტყვი, როგორც ხო, ჯერ პირველ რიგში ვიტყვი იმას, რადგან პირველი გამოცდილება გაოცებულია სხვაობით ფოტოზე, რასაც ველოდი, ასე ვთქვათ და მე რეალურ ცხოვრებაში ნანახი სხვაობები არის, ზოგი პირიქით, ბევრად მოლოდინს გადააჭარბა და ზოგი რაღაცნაირად უი არ ველოდი, თურმე მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა დეტალი. კი, ამ ყველა დეტალს ჩვენ შევაფასებთ აუცილებლად შემდეგ ნაწილში, სადაც მეორე გამოსვლა გველოდება, შეგახსენებთ გადაცემის დასკვნის ნაწილში ჩვენ უკვე გამარჯვებულებს გამოვავლენთ და მათ ერთად დაულოცავთ საერთაშორისო ფინალისკენ. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დღეს განსხვავებული სხვა შუადღე გვაქვს, განსხვავებული ფორმატით, იმიტომ რომ ჩვენ სტუდიაში პირდაპირ ეთერში ვმასპინძლობთ ელიტ მოდელურ ჯორჯიას 2018 წლის ფინალურ შოუს. გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენ გვექნება კულმინაცია, მანამდე მეორე გამოსვლასაც ვნახავთ გოგონებისა და ვაჟების, ასე რომ უნდა უგულშემატკივროთ და დარჩეთ ჩვენთან ერთად აუცილებლად. მანამდე რეკლამის დროს იყო დიდი ფუსფუსი კლუბ კონკურსანტების ფოტოებთან დაკავშირებით და ასევე საინტერესოა, რას გულისხმობს ეს საერთაშორისო ფინალი. ნამდვილად და სწორედ ეს კითხვა გვაქვს იასთან. ძალიან ჯერ ერთი კომპლიმენტები
ძალიან კარგი ნაკადია, გოგოიან ბიჭიანა, აი იყო არჩევა და ვერ ვირჩევდით ერთიო და არ გამოდიოდა ერთი და სამ-სამი გადმოდეთ იქეთ-აქეთ, მოკეთ არის ერთი ამბავი. რისთვის იღწვიან ეს ბავშვები, აი რა ელით შემდეგ იმ საერთაშორისო ფინალზე იქნებ ჩვენს ჩაგვახედო და შეგვაჭრიდო. ძალიან კარგი კითხვაა და მთელი ამ მუშაობის შედეგი რეალურად დღეს არა მხოლოდ იმ ორი გამარჯვებულისთვის იქნება, არამედ ყველა კონკურსანტისთვის. პირველ რიგში გამარჯვებულებზე ვისაუბრებ, შემდეგი ნაბიჯი, რომელსაც ისინი გადადგამენ, ეს იქნება მონაწილეობა საერთაშორისო კონკურსის ფინალში. ფინალი ჯერჯერობით არ ვიცით სად გაიმართება, როგორც ხალბატონმა ჯენიფერმა გვეთქვა, მოგვიანებით გამოაცხადებენ ამ ქვეყანას და აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩემი ერთ-ერთი ოცნებაა, რომ მოდესმე მსოფლიო ფინალი საქართველოშიც ჩატარდეს და მე ამაზე უკვე დავიწყე რაღაც მოძრაობები და იმედი მაქვს, რომ განხორციელდება, რადგან საქართველოში უკვე ყველანაირი ინფრასტრუქტურა გაგვაჩნია, ყველაფერი გაგვაჩნია იმისათვის, ხედვაც კი გაგვაჩნია, რომ ქვეყნის ტურიზმი სფერო უნდა განვითარდეს და მსგავსი მსოფლიო მასშტაბის ღონისძიებები მოგეხსენებათ ძალიან ხელს უწყობს საქართველოს პოპულარიზაციას და სხვა ქვეყნის პოპულარიზაციას. რაც შეეხება თვითონ მსოფლიო ფინალს, წელს ამ კონკურსზე იქნება სავარაუდოდ 50-დან 60 კონკურსანტამდე, როგორც წესი ასე ტარდება ხოლმე. გოგონებს და ვაჟებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ ძალიან კარგი რჩევები მიიღონ, გამოცდილება მიიღონ უკვე მსოფლიო ტოპ მოდელებისგან თავად, როდესაც ისინი ჩავლენ კონკურსზე, მათ ეყოლებათ დამხმარეები, რომლებიც ყველაფერს ასწავლიან იმისათვის, რომ უკვე კონკურსის შემდეგ მათ დაუყოვნებლივ შეძლონ ამ სფეროში საერთაშორისო ასპარეზზე მუშაობა. და ამ კონკურსის უნიკალურობა კიდევ იმაში მდგომარეობს, რომ სააგენტო ელიც აქვს ფილიალები ყველა ქვეყანაში. სხვადასხვა ქვეყანაში მოგეხსენებათ სხვადასხვა ტიპაჟებია პოპულარული. შესაბამისად, ღონისძიების ფინალის დროს ყველა ქვეყნის აგენტია წარმოჩენილი და იქ უკვე მიდის რეალური მუშაობა იმაზე, თუ ვინ რომელი კონკურსანტი რომელი ქვეყნისთვის არის შესაბამისი. ამიტომ ჩვენ ველოდებით როგორც მოხვედრას ტოპ 10-ში და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, შემდგომ მიწვევებს უკვე, როდესაც ჩვენ შევძლებთ კონკურსანტების გაგზავნა სხვადასხვა ქვეყნებში სამუშაო კონტრაქტებით. ერთი კითხვა მაქვს იურის თავმჯდომარესთან თუ შეიძლება ხომ არ არის აბსოლუტურად საჭირო გამარჯვება საერთაშორისო ფინალში იმისთვის რომ მოდელმა გაიკეთოს სამოდელო კარიერა, არამედ ყველას იქ მოხვედრის შემდეგ უკვე აქვს შანსი რომ დასაქმდეს სხვადასხვა სააგენტოებში, ასე ვთქვათ. Obviously, winning the contest it's like, as you can say, like a trampoline, like a springboard, projecting you straight away into the international industry. Obviously, you get notoriety, press, etc. But by no means does that mean that it's only the winners that can have a career. Already to be as a finalist of a national contest, that means that you have a lot of potential. And as we've seen today, the 18 girls and the 12 boys, they look like professional models already. So it's not the most important thing to win. Obviously, if you enter a contest, that's your aim. It's to win, but no. ესე იგი პასუხი ასეთია, რომ როგორც თქვენ თქვით, ერთგვარი ტრამპლინი არის ხოლმე კონკურსში გამარჯვება იმისათვის, რომ შემდეგ მალევე ჩაერთო კარიერაში, რადგან პრესა და ესეთი ჟურნალები აშუქებენ აი ამ გამარჯვების ფაქტს, თუმცა არანაირად არ გულისხმობს ის, რომ მხოლოდ გამარჯვებულს აქვს შანსები დიდი კარიერისა. სამოდელო თვალსაზრისით ჩვენ ახლა უკვე ვნახეთ 18 გოგონა და 12 ბიჭუნა, რომელსაც აქვს უკვე რეალური შანსი იმისა, რომ დიდ ბაზარზე მოიპოვოს წარმატება. შესაბამისად
არ გამორიცხავს ასე ვთქვათ მათ შანსებს. გვაქვს მაგალითად ჟიზელი გამარჯვებული არ ყოფილა, მაგრამ ამ კონკურსიდან გადადგა. კი, მეორე ადგილზე გავიდა რუსტავი, ამ კონკურსიდან გადადგა. ჟიზელი რომ მეორეზე გავიდა, პირველზე ვინჯა გავიდა მართლა იმ წელს. არავის არ ახსოვს და აღარც არავის არ აინტერესებს, მაგრამ შეკითხვა მაქვს მე იასთან, როგორც ჩაუხედავ ადამიანს დირექტორს ასე ვთქვათ, სილამაზის კონკურსსა და სამოდელო კონკურს შორის სხვაობა მინდა რომ მითხრა ახლა მე და მაყურებლებსაც. იმიტომ რომ ხშირად რაღაცა ერთად მოიაზრება ხოლმე ეს. ამას მეც ხშირად ვუსვამ ხაზს და უნდა გვესმოდეს რომ სამოდელო სფეროში კონკურსანტებს ვირჩევთ პირველ რიგში მოდის ინდუსტრიაში დასასაქმებლად. ეს არის ძირითადი მიზანი და ამოცანა. პროფესიული კონკურსი, რაც გულისხმობს იმას, რომ შეიძლება წელს ტენდენციაში ერთი ტიპაჟი იყოს, ხვალ მეორე, ზეგმესამე, ერთი დიზაინერს ერთი ტიპაჟი ჭირდება, მეორეს განსხვავებული და ყველა ცდილობს ერთმანეთისგან განსხვავებული ტიპაჟები არჩიოს. შესაბამისად, ნებისმიერ ტიპაჟს აქვს შანსი ამა თუ იმ წელს და აქ კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირად არ არის აქცენტი პროპორცია, სილამაზე და სტანდარტზე. აქ არ არსებობს სტანდარტი, ერთადერთი სტანდარტია მაინც მოდის ინდუსტრიაში, რომელსაც კი ცდილობენ დაამსხვრიონ ეს პარამეტრების სტანდარტი, მაგრამ როდესაც საქმეზე დგება დიზაინერი არჩევენ რაც შეიძლება გამხდარი პარამეტრების მქონე მაგრამ მე მგონი ის მოდელი რომელიც ახლა კიდევ ერთხელ უნდა გაგაცნოთ ვინც არის ნაციონალური კონკურსის გამარჯვებულებს შორის ყველაზე წარმატებული ამჯერად საერთაშორისო ასპარეზზე აკმაყოფილებს ყველა სილამაზის კონკურსის და პროფესიული სამოდელო კონკურსის სტანდარტებსაც ეს გახლავთ თათია ახალაია. გადაწყვეტილება მონაწილეობა მიიღო ელიტმოდელობის კონკურსში. იქამდე მცირე გამოცდილება მქონდა, თუმცა სტარტი ჩემი კარიერის შესაძლოა ითქვას ელიტმოდელობის უკავშირდება. ელიტი არის ნომერ პირველი და ყველაზე პრესტიჟული კონკურსი სამოდელო მიმართულებით, რა თქმა უნდა. ეს არ არის სილამაზის კონკურსი, ეს არის პროფესიული კონკურსი და ვისაც უნდა პროფესიულად დაეწყოს ამ პროფესიას, საქართველოში მით უმეტეს აი უკონკურენტოა ეს კონკურსი და მსოფლიო მასშტაბით თუ განვიხილავთ, უამრავი ტოპ მოდელი ყავს აღმოჩენილი, ჟიზელი და მის გვერდით არავის არ დავასახელებ, იმიტომ რომ საკმარისია, რომ ჟიზელი ამ კონკურსის აღმოჩენა. პირველ რიგში კონკურსი ბევრი შეცვამის გასწავლის და გაძლოს ცხოვრებაში, რაც არა მხოლოდ ამ სფეროში, ზოგადად ცხოვრებისაულად გამოსატეგია. საერთაშორისო ფინალზე გავიჩანი უამრავი ადამიანი, მათ შორის ამერიკიდან აგენტები. შემდეგ გავაფერმე კონტრაქტი ამერიკაში და ამას მოყვა ევროპის სხვა გამყოთა აგენტებთან კონტრაქტების გაფორმება. ნიუ-იორკის მოდის კვირაულით დავიწყო, იმიტომ რომ აქედან იწყება ზოგადად ეს ციკლი მოდის კვირაულებით. სამგენთან იმუშავენ, არის როდრიგესი, ჯეისონი და კეით ვაიტი. შემდეგ იყო მილანი, მიიღო მონაწილეობა რობერტო კავალის, ემილიო ბუჩის, დოლჩე გაბანის შენებებში, პარიზში იყო ერმესი, მიუ. შემდეგ იყო მაღალი მოდის კვირეული, ახლახან მიიღო მონაწილეობა ასევე სამი ბრენდის შენებაში, მათ შორის ერთ-ერთი იყო ზუჰაი მევედი, რომელიც ამოხსოვდა და ალტომოდოს შენებაში, ანუ იტალიური ოტკუჭური არის, რომელსაც აკეთებს ხოლმე დოლჩე გაბანა და კომოსპლაზე ჰქონდა ჩვენება, რომელიც ნაომი კემბელმა დახურა და ძალიან ბევრი ტოპ მოდელი ჰყავდათ მოწვევლება ჰეციგოვა, ჰელენა კრისტენსენი და აი მაგ დროის დიდი ვარსკვლავები. დიდი პასუხისმგებლობა პირველ რიგში და დიდი პატივით არის მათთან ერთად გავლა პოდიუმზე. პირადად შეხება არ მქონია მათთან, თუმცა აღმოჩნდა რომ უშუალოები და ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები არიან ჩვეულებრივ ურთიერთობებში, იგივე სტილისტთან, იგივე მეიქაპ არტისტთან და გუნდთან მუშაობის თვალსაზრისით. როცა რაღაცას იწყება, გონია რომ უნდა გათვალო მაქსიმუმს, ანუ რა შეიძლება მაქსიმუმი მოგიტანოს. დღეს ნებისმიერი ქვეყნიდან გოგოებს აქვს შესაძლებლობა თუ
თუნდაც ამ კონკურსის საშუალებით დიდი და ფართომასშტაბიან მოვლენებში მიიღონ მონაწილეობა. პირველ რიგში მიმეჩნია, რომ ყველა ადამიანშია რაღაც განსაკუთრებული იმ გოგოებში, რომლებიც მონაწილეობენ მოდელობის წლებადელ კონკურსზე. მგონია, რომ უნდა ისწავლონ საკუთარი ინდივიდუალიზმის დაფასება და არა პირიქით რაღაც სტანდარტების დონემდე დაყვანა, უნდა ისწავლონ საკუთარი ძლიერი მხარეების გაანალიზება პირველ რიგში და შემდეგ წინ წამოწევა, უნდა დაუჯერონ პროფესიონალებს, ვისაც გაეგება და მეტი ესმის ამ სფეროში და იყვნენ მზად ნებისმიერი ახალი გამოწვევისთვის მათ ცხოვრებაში. ეს არის მთავარი, რომ ყველამ ვისწავლოთ ყოველი ახალი დღით რაღაც ახალი. მე ცხოვრებაში პირველად ჩავიხედე, ასე ვთქვათ, კონკურსის შიდა სამზარეულოში და 101 შეხედვით ეს ყველაფერი ძალიან ლამაზად გამოიყურება, საინტერესოა, ფოტოსესიები, გადაღებები, ახალი ურთიერთობები, შთაბეჭდილებები, თუმცა ამ ყველაფრის მიღმა დიდი შრომაა და ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ ემზადებოდნენ ბავშვები დღევანდელი დღისთვის. სულ თვალწინ დამიდგა 10 წლის წინანდელი ჩემი თავგადასავალი, როცა მონაწილეობდი სილამაზის კონკურსში, ძალიან გავდა გამოცდილებას და გამიახდა ის ემოციები, ნერვიულობა. სხვათა შორის არ მახსენდება, რომ ყოფილიყო რაღაცა ძალიან მძაფრი კონკურენცია ერთმანეთს. შეიძლება კონკურენცია არ იყო ერთმანეთს შორის ესეთი მძაფრი, მაგრამ დამეთანხმები, რომ გარედან ეს ყველაფერი ჩანს ძალიან მარტივად, რა თქოს ეს ადამიანები იღიმიან ფოტოსესიები ძალიან მარტივია და ამ დროს რამხელა შრომაა ჩადებული იმისათვის, რომ აი ამ შედეგს მიაღწიო. კარგი, გაინტერესებთ ალბათ შენს, ჩვენს მაყურებელსაც, ჟიურისაც
ვინ იქნება ის გოგონა და ის ბიჭი, ვინც გაიმარჯვებს დღეს სხვა შუადღის პირდაპირ ეთერში ელიტ მოდელ ლუკ ჯორჯია 2018-ში და ვინ გაემგზავრება საერთაშორისო ფინალზე. ჩვენ მე მგონი მზად ვართ რომ ნახოთ მეორე გამოსვლა გოგონები და ბაჟები ერთად. მუსიკა. შახალამ.
ამოდი შეგინა. ჩვენი ჯერია. ეს გზა გავიხო. დავეთ. ძალიან მარტივი, ჩვენს ეს ყველაფერი, მაგრამ საშინელო და როდესაც ყურადღების ცენტრში ხდები. ნამდვილად ადვილი არ არის და მე მეჭინა ქართული სვლით გავხდი. ესე მეჭირა ფურცელი ყველა იჭყიტებოდა, მაგრამ ჯერ არაფერი არ მიწერია, იმიტომ რომ დამალულ კონვერტშია ფინალისტების ვინაობა. ნამდვილად და მოდი შეგახსენეთ, რომ დღეს ჩვენ გამოვანეთ და დავასახლეთ გოგონების და ვაჟების მხოლოდ ტოპ 3-ს. ელიტის წარმომადგენელი კი თავად დაასახელებს თითო გამარჯვებულს, რა თქმა უნდა, რომელიც გაემგზავრებიან ელიტ მოდელ ლუკის არაჩვეულებრივ გრანდიოზულ ფინალს. რა ელით იცი? რო არ შემეშალოს თანხა, ეს არის 730,000 ევრო საპრიზო ფონდი აქვს. ამ საერთაშორისო გრანდიოზულ ფინალს და რა თქმა უნდა, კონტრაქტი ელიტ მოდელ მენეჯმენტთან. ძალიან ერთ-ერთ ყველაზე დიდ სამოდელო სააგენტოსთან მთელს მსოფლიოში. ეს გველის რეკლამის შემდეგ ფინალისტების გამოვლენაც და გამარჯვებულების დასახელებაც ასე რომ დაგველოთ. კიდე გამატარებ. ამიტომ მუსიკა უკვე გვამცნობს, რომ დაიძაბა ვითარება. სულ მალე გავიგებთ ვინაობას 3 ფინალისტის შეგახსენებთ. წელს ელიტ მოდელ ლუკ ჯორჯიას კონკურსში მონაწილეობს 18 გოგონა და 12 ვაჟი. სწორედ 3 ფინალისტს დავასახელებთ სულ რამდენიმე წამში, წუთიც არ გჭირდება. შემდეგ კი ელიტის წარმომადგენელი, რომელმაც თავად ეს პიროვნულად აირჩია გამარჯვებული ერთი გოგონა და ერთი ვაჟი დაასახელებს გამარჯვებულს და მე მგონი დროა რომ ქალბატონ იას ვუხმოთ ჩვენთან სცენაზე, მას აქვს 2 კონვერტი, ერთ-ერთი წერია ფინალისტი ბიჭების სახელები და გვარები და მე მგონი ფოტოებიც ახლავს და მეორეში გოგონების. ძალიან მაინტერესებს. მეც ვღელავ, ხო? აიღე ბიჭები შენ თავზე. მე ავიღო? ბიჭები შენ აიღე შენ თავზე, ვაჟები, გოგონებს მე. ეს ვაჟები, ეს გოგონები. აბა, ნახო. სანამ გამოაცხადებთ მაინც კიდევ ერთ გამამხნევებელ წინადადებას ვიტყვი კონკურსანტების თვის. კიდევ ერთხელ მინდა მათ შევახსენო, რომ მე გილოცავთ უკვე ამ კონკურსში მონაწილეობას. თქვენ პირველი ნაბიჯი ნამდვილად გადადგით, მიუხედავად იმისა, ვინ გახდება დღეს გამარჯვებული, ყველას მერწმუნეთ, რომ გაქვთ საკმაოდ დიდი პოტენციალი, რომ ამ სფეროში თქვენი სიტყვა თქვათ. ასე რომ მე ყველას წარმატებას გისურვებთ, ყველა ძალიან მიყვარხართ, ყველას გვერდით მიგულეთ მთელი ცხოვრების მანძილზე და დღეს ვნახოთ ვინ გახდა სამეულის წევრი. სამეულის წევრი. დაიწყებ გვანცა? არა. არა. კარგით, სამეულის პირველი ფინალისტი გახდა რეზი კალანდარიშვილი. რეზი. გოგონებიდან პირველი ფინალისტი გახდა სალი თურმანიძე. სალი გილოცავთ. კიდევ მთელი 2 ადგილია ფინალში. აბა, შემდეგი ვინ არის? შემდეგი ფინალისტი ვაჟებს შორის გახლავთ თაზა ბოჭორიშვილი. გილოცავთ თაზა. გადავიდეთ შემდეგზე. გოგონებიდან გახლავთ არიანა ამირხანიანი. ესეც მეორე ფინალისტი გოგონა. დაიჭერ. ერთი ფოტო დამრჩა. აბა? გვანცა. ძალიან ცოდოები არიან, არ შეიძლება. მესამე ფინალისტი ვაჟებს შორის გახდა გიო ბუავა. გილოცავთ გიორგი. და გოგონებიდან გახდა მარი გეჩუაშვილი. ჩვენი მაყურებელი კარგად დააკვირდება 3 ფინალისტს და კიდევ ერთხელ დაფიქრდება ვინ არის მისთვის საუკეთესო. მინდა გითხრათ რომ ფინალისტებს საჩუქრები წელით სანამ დავასახელებთ გამარჯვებულს ტოპ 3-ისთვის საჩუქრები დააწესა ფრანგული კოსმეტიკა დააწესა საფრთხე ქსელმა GPC. აქ გვაქვს მე მინდა რომ ქრისტინე მოვიხმო. დამეხმარო საჩუქრი თუ შეიძლება. ქრისტინე, ეხლა მაინც გამა. გამოვლა გამიკეთე. მნიშვნელოვანი მომენტი. გამოვლა გამიკეთე. ყოჩა. ო, ბრავო.
ესენი არის ბიჭები, მოდი აქ, მოდი. მაროსე ულამაზეს თაიგულებს გადასცემს გოგონებს. აჩი, მე მგონი ცოტა მძიმეა ეგ თაიგულები, იმიტომ ნელა წავიღეთ, არ ინერვიულო, ქრისტინე, დიდი მადლობა. თუ გინდა, მოდი აქ, აი ეს გამომართვი. და წამოყვე. რა თქმა უნდა, არა, ეს გამომართვი. ბიჭებს გადაეცი. წამოდი, არ ბიჭებს არ. ყოჩა. ასევე ბატონო რაც შეეხება გამარჯვებულებს, გამარჯვებულ გოგონას და გამარჯვებულ ვაჟს გადაეცემათ საჩუქრები, ერთწლიანი მომსახურების ბარათი არია იოგასგან და ერთწლიანი აბონემენტი სპორტული კომპლექსისგან ნეპტუნი. საჩუქრების ჩამორიგებას არ მორჩ. არა. პირიქით ვცდილობთ რომ გამოვიყენოთ ეს რომ მაქსიმალურად აი ასე. ორი კაცი ჭირდება? აი ბიჟდები რომ დავდივარ კარგი, აჩი, ერთი კარგი გავლაც გამიკეთე. ბოლო გავლა გადამრჩა. აი ესე წადი და მე ვიდი. აი ეთეს რომ ჩამაგდებინებთ ეს ამაის გამაი. ქრისტინე, ძალიან დიდი მადლობა რომ აი ესეც თქვენ. გილოცავთ. დიდი მადლობა ქრისტინე. კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და იმ ადამიანებს, ვინც სამომავლოდ შეიძლება დაინტერესდეს ამ პროფესიული კონკურსით, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს მოდი ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი შემოსავლიანი პროფესია, რომლითაც შეიძლება კარიერის შექმნა, არა მარტო საქართველოს, უბრალოდ არა მარტო მსოფლიოში, არამედ უკვე აქაც, ხო სწორია? ანუ პრაქტიკულად ჩვენ დღევანდელ კონკურსანტებს შესაძლებლობა ეძლევათ უკვე ხვალიდან მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა შემოთავაზებებში. მათ ექნებათ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღონ უახლოეს მოდის კვირეულებზე, რაც იმას ნიშნავს, რომ იქ გამომუშავებული თანხის ნაწილი იქნება, რა თქმა უნდა, მათი. ამიტომ ეს არის პროფესია მათთვის, მიუხედავად მათი ასაკისა, ბევრი აქ 13, 14 წლის და 15 წლის გოგონა მიუხედავად ამისა, ამ ასაკშიც ეს მათთვის არის პროფესიული პირველი ნაბიჯები და მე წარმატებას ვუსურვებ მათ როგორც საქართველოში, აგრეთვე საზღვარგარეთ. თან მე ვიცნობ ასეთ მოდელებს, რომლებიც ახერხებენ, რომ საქართველოში ვთქვათ შეუთავსონ სწავლასაც მათ შორის ეს პროფესია და ასე ვთქვათ ორმაგი კარიერა შექმნა. მნიშვნელოვანი თემაა, რადგან მე ვიცი, რომ მათ მშობლებს სწავლა უფრო აინტერესებს და ჩვენ ძალიან გვაინტერესებს სწავლა, მხოლოდ მე მაინც მინდა გითხრათ, რომ ამ ასაკის გარკვეული პერიოდი ვფიქრობ, რომ უფრო მნიშვნელოვანია, რომ მათ შეათავსონ, რა თქმა უნდა, სწავლასთან, მაგრამ მისცენ საკუთარ თავს დრო და შესაძლებლობა, რომ უკეთ შეიცნონ საკუთარი თავი, ეს პირველი პროფესიული ნაბიჯები გადადგან და რა თქმა უნდა, განათლება ძალიან მნიშვნელოვანი და უცხოენის ცოდნა მას ყოველდღე ვახსენებ. თქვენთვის ერთ-ერთი კიდევ მტკივნეული საკითხი არის ოჯახის შექმნა. ამ კონკურსზე სხვათა შორის ეგ პრობლემა ნაკლებად გვაღელვებს, პატარები არიან. კი, მაინც გამონაკლისები არის, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ იმდენად ჩართულები იქნებიან, რომ გათხოვებისთვის არ ეცლება. კი და განათლება სწორედ მაგაში მიეხმარება, რომ ადრე არ გადადგან ეს ნაბიჯი ცოტა ხანი. რა თქმა უნდა, მიიღონ გამოცდილება. ჩვენი მაყურებელი გველოდება მთელი დღე იმისთვის, რომ გაიგოს გამარჯვებულების ვინაობა. ჩვენ ყავს უკვე 3 ფინალისტი გოგონებსა და ვაჟებს შორის და მე ვიცი რომ ჩვენს სპეციალურ სტუმარს იურის თავმჯდომარეს უკვე აქვს მიღებული გადაწყვეტილება ვინ გაემგზავრება საერთაშორისო ფინალზე რომელიც ნოემბერში არის დაგეგმილი და სავარაუდოდ ნოემბერში იქნება კი და მე მინდა მაყურებელს შევახსენო რომ გუშინ ჩვენ ჩავატარეთ წინა შესარჩევი ღონისძიება ამ კონკურსის პრინციპი გახლავთ ეს ყველა კონკურსის პრინციპში თითქმის მაგრამ ამ კონკურსზე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს და ქალბატონმა ჯენიფერმა გასაუბრება მოაწყო კონკურსანტებთან თავად აუღო პარამეტრები ხელახლა მიუხედავად იმისა რაც ჩვენ გვეწერა ბევრი იძახდა უფრო მაღალი ვარო ზოგი დაბალი ეწერა მაღალი აღმოჩნდა ასე რომ ეს ყველა ტექნიკური დეტალი გავიარეთ თავად გაესაუბრა მიიღო გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების შესახებ ახლა მეც თქვენთან ერთად შევიტყო მაშინ ვთხოვოთ ქალბატონ ჯენიფერს შემოგვიერთდეს გავიყვანა ხო და მოდი ჩაუდექით შუაში თქვენ და ქალბატონ ჯენიფერი ფინალისტებს და აღარ ახალ მიგეთ.
We have the envelope. Please you open No, it. you keep your envelope with you. ვაიმე. თქვენი ასე ვთქვათ, კონვერტი, რომელსაც გამარჯვებული ვსვინაობა. ხო, მე მაინც ვკითხავ, thank you for being with us today. It's your second time and it's very important for მეორედ us. არის ხალბატონი ჯენიფერი. მეორე არის უკვე საქართველოში და ამისთვის მადლობას ვუხდი. I would like to hear your general opinion for the viewers. What do you think about today's contestants before you announce the winner? Okay. Firstly, I would like to say thank you to all of you. You've been amazing. Really happy with the group this year. Very professional, and I'm really happy to have met you all. პროფესიონალი მოდელები ვითხართო და მიხარია რომ ყველა და მიხარია ვდიახ. Now we want to ask you to open the envelope and review who is the winners. Okay, so the winners of Elite Model Look Georgia 2018 are გამარჯვებულები არიან ვაჟი Rezi and Nari. Rezi. გრანდიოზულ კონკურსზე და იმედი მაქვს მიაღწევენ წარმატებას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხო ამისთვის იყო. მანამდე გამშვიდობებით. დროებით.